მე ვარ ნიკო გობაძე, 7 წლის. ვსწავლობ მეცხრე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ფეხბურთი და ხატვაა. უფრო მიყვარს ხატვა და ჩემით ვისწავლე. სახლის დახატვა ვიცი, ტიტანიკის დახატვა ვიცი. კიდე სკოლის დახატვა ვიცი. ფეხბურთის დახატვაც ვიცი და ადამიანების დახატვაც. ყველაზე ძნელია ბათუმის დახატვა. ყველაზე ადვილია სახლის დახატვა. ჩემი საყვარელი ფერია ყვითელი. არ მიყვარს შავი. ჩემ ნახატებს ვაგროვებ და სახლში მაქვს 30 ცალი. იმიტომ ვაგროვებ, რომ დათვალიერება სიამოვნებს. მე ვაპირებ მოვაწყო ჩემი ნახატების გამოფენა. ამ გამოფენაზე დავპატირებ ჩემ მეგობრებს, მეზობლებს და ოჯახს. საპატიო სტუმრად დავპატირებ თამრო დეიდას. მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ კარგი კლასელები მყავს და კარგი მასწავლებელი. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია სანდრო. ყველაზე ჭკვიანია დიტო. ყველაზე მშვიდია თეკლა. ყველაზე ცელქია გაბრიელი. მე ვარ ყველაზე კეთილი, სიხარულიანი, სიკეთიანი, მეგობრული და სიმპათიური. ვარ სიმპათიური ბიჭი და მყავს ლამაზი შეყვარებული. ცოლს რომ მოვიყვან ვიქნები 37 წლის. შვილებს დავარქმევ ნიკოლოზ და თეკლას. ჩემ ცოლს დავარქმევ თამარს. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია მაია ოჩხიკიძე. იმიტომ რომ ლამაზია, გაკვეთილს გვიხსნის, არ გვიყვირის კიდე და საყვარელიც არის. რო გავიზრდები, მე გამოვიდე მინდა თვითმფრინავის პილოტი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი მატარებლის მძღოლი. ახლა მინდა ვიყო 8 წლის, რომ მიყიდონ ახალი ველოსიპედი. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა, ბაბუ, ბებო და ჩემი და. კიდე მინდა მყავდეს ორი ძმა. ჩემი და არის 5 წლის და ქვია ნინა გობაცი. ის არის ლამაზი, პრანჭიან, მხიარული გოგო. ჩემი აზრით ნინა რომ გაიზრდება, გამოვა ექიმი. მამიკო არის საყვარელი, მხიარული, ხანდახან მოცეკვავეა. დედიკო არის თბილი, გულიანი, საყვარელი, ლამაზი, მზურნელი. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული ბურგერი. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად გააკეთებს შაურმას. მე ასევე მიყვარს ფეხბურთი და ვთამაშობ ველს ჯორჯიაში. ვარ ნახევარმცველი და ვთამაშობ მარჯვნივ. ჩემი მთავარი მოვალეობა გოლის გატანა. ჩემს კარიერაში გატანილი მაქვს 4 გოლი. ერთი გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. კართან ვიდექი ახლოს, პასი მომცეს, ბურთს მაგრად დავარტყი და ცხრიანში შევაგდე. ისე კარგად დავარტყი, მეკარე არც გაქანებულა. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია ხვიჩა კვარაცხელია. საყვარელი გუნდია საქართველოს ნაკრები. მე მინდა ნაკრებში ვითამაშო 7 ნომრით. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, გავხდებოდი მილიონერი. ბევრი ფული რომ მექნება, ვიყიდიდი თვითმფრინავს და გადმოხვდებოდი პარაშუტით. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა. ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში? მე კოსმოსში გავფრინდებოდი ნოესთან ერთად. ის არის ჩემი მეზობელი, მეგობარი და კარგი ბიჭი. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია სამიდე სათვალე. ბედნიერება არის კარგი მეგობრები და დედიკოს ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი..